ეს იქნება ბოლო დიდი შორტი. აი სანდრო. სანდრო. რა? ჩაგორდა. თინას გაასწრო ბორბალმა. აუ, არა, თინამ გაასწრო ბორბალმა. ბორბალს უფრო სწორად. კი, ხო იმას რო უყურებ ზოინკ. რა? კი, ხო იცი რა. ბიჭო, დაიჭირე ერთ წამი. ის იცი ვორჩოქსი რო გრაზდება და ესე რო იწყებს. კი, ყველა მიცის ეს ჩვენ. ნუ ამ დღეს ისე რა თქვა. მე ისე მე ვარ მიდევ. მახსოვს ამ ხის რაღაც რო ბანანებს ვეძახოდი. აუ კი, კაცო. აი ამას ვეძახოდით ბანანს. ბიჭო, მე ვიყავი ბანანს. ბიჭო, ხო, მოდი რაღაც საიკრიბ რაღაცები ვიპოვოთ. ეს ლურჯი რა არის? მომეცი ტელეფონი ერთ წამი. მაგას. ეს აქ ვინმე ხო არ დამარხეს. რა? აქ ვინმე ხო არ დამარხეს. მაჩვენე ნატო. კოჩე. აქ არ მივიდეთ, რადიოაქტივი რაღაცებს შევისუნქავთ. რადიოაქტივი რა არის? აი ის რაღაცა. დაიხედე. მიდი ვიდეო. აა, ვანახოთ. აი ეგ რაღაცა. მას რო უშვებთ ფუტიეთს მახსენებს, იმიტომ რომ ფუტიეთში ეგეთი ადგილია, ესეთია და მიყვარს მაგის ხმა, იმიტომ რომ ფუტიეთია. ამოდი ერთი წამი რაღაცა. აი წამო. რაღაცას გეტყვი. რაღაცა ფოტოები ამოიღე. რაღაც საჭმელი არის. აიღე. მოიცა ჩემ ხელს. რა? ჩემ ხელს რაღაც. ო! დემე და სანდრო, დემე და არა ეს ბოლო არ იქნება ვიდეო, ერთი ან ორი კიდევ. ხო არის ეს ხე, ფოთლები ხო. არის. ფოთლები რო გაიზრდება, რაღაც გემრიელი საჭმელი გაეზრდება ამას და ესე ვჭამთ. ანუ ცუდი ქემიკალები რა. და ბანანი შე მაგისგან არ გაკეთებულა. არა, ძალიან ცოტა აქვს ოღონდ. ბიჭო, წამომყევით. ეს ადგილი გახსოვთ?